დღეს მე მქონდა პატივი რომ ქობულეთის მუნიციპალიტეტის სამსოფელში წყავროკაში ლეღვასა და ქაქუჩში მომესმინა ის თუ რა გაკეთდა როგორც ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ასევე ადგილობრივი მუნიციპალიტეტის და ცენტრალური მთავრობის მიერ რა სურვილები და პრობლემები არსებობს რომლებიც უნდა მოგვარდეს და მნიშვნელოვანია რომ განწყობები არის რა თქმა უნდა მადლიერება მაგრამ სამუშაო იმისთვის რომ დარჩენილი პრობლემები რაც შეიძლება სწრაფად მოგვარდეს პარტიის თავმჯდომარეს დავალებით და ინიციატივით ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ მოსახლეობასთან შეხვედრებს და როგორც უკვე ვთქვით განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს რომ როგორც საარჩევნო ასევე არასაარჩევნო პერიოდში მაქსიმალურად ხდებოდეს მოსახლეობის ინტერესების სურვილების იმ გამოწვევების გათვალისწინება ბიუჯეტის დაგეგმარებისას